ხარისხიან ცხოვრებაზე ვკონცენტრირდებით და ხარისხიან შემოსავალზე. ტრადიციული უნივერსიტეტები, კოლეჯები იმას გასწავლიან, რომ შენი დრო გაცვალო ფულზე. პრობლემა იმაშია, რომ მაგით ვერ გამდიდრდები. იწვალეთ 15 წელი და მოგემადა დიდი ხელფასი გაქვს. ეგ წაგება არის რა რეალურად. თუ გინდა რომ გამდიდრდე, შენ უნდა დაიწყო ფულის კეთება და არა ის რომ კარგი CV გქონდეს. იმ რეალობაში, რომელშიც ვცხოვრობთ, განსაკუთრებით კატასტროფულია თუ კი 9-დან 5-მდე მუშაობ. კი შეიძლება მოეწყო რამე კომპანიაში, სადაც გიხდიან დიდ თანხას, მაგრამ არ ხარ თავისუფალი ლოკაციით, შენ თვითონ არ ადგენს საათებს. არხის მთელი თემა, ფინანსური და ინტელექტუალური დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობაში აქ არ იგულისხმება ბევრი ფული. ისეთი ფული, რომლითაც ხარ თავისუფალი, რომლითაც არავის ტრაკის ლოკვა არ გიწევს, რომლითაც სადაც გინდა იქ იქნები. დღევანდელ პოლიტიკურ რეალობაში მისი შანსი რომ გაქცევა მოგიწიოს სადმე ძალიან დიდი არის. და შენი ფინანსები თუ დამაგრებულია ერთ ტერიტორიაზე, ბოდიში მარ ტრაკში ხარ. რა არის ფულის კეთება? სიმართლე ფულის კეთებაზე. ფრილანსინგი რა არის? ნებისმიერი სკილი, რომელთაც შეიძლება დასაქმდესადმე, მაგ სკილით დამოუკიდებლად რომ მუშაო. იპოვე კლიენტი, როცა მოგეხოშა, საიდანაც გინდა, იქიდან შეგიძლია რომ იმუშაო, მაშინ იმუშაო, როცა გინდა, თავისუფლება არის. ხარისხიანი ფინანსური ცხოვრების ფორმულა. აკეთებ ამდენს, უნდა აიღო ამდენი. ამ არხის პლუსი ის არის, რომ ბევრი ეგეთი სტიმულატორი არის შენთვის, რომლიდანაც ერთ-ერთში აუცილებლად დაკლიკავ და დაიწყებ ფულის შოვნას. კოდირების და პროგრამირების გარეშე როგორ უნდა შექმნათ საიტები, საიტის დაცვა, დიზაინი, WordPress-ი, როგორ უნდა გამოიყენო სოციალები ჭკვიანურად, რა როგორ გაყიდო, კონტენტის ავტომატიზირება, AI როგორ უნდა გამოიყენო, ყველა ბიზნეს ყველა სჭირდება, ვიდეო კონტენტის კრეაცია, ფოტოების მონტაჟი, ეფექტურად, სწრაფად, კომპიუტერზე, ტელეფონზე, copywriting-ი არის ყოვლის მომცველი, ყველაფერი რაც ეხება ტექსტს, რომლითაც ადამიანს რამის გაკეთებას მოუწოდეთ. არ მოდუნდეთ, გვაქვს უამრავი რესურსი არხზე, იქ ბიოლოგიური რესურსი, მენტალური რესურსი, ყველაფერი რაც დაგეხმარება, რომ მოხვიდე მოქმედებაში და დაიწყო საქმე. ვსაუბრობ ზუსტად ეს ბიოლოგიურად როგორ უნდა დაათრიგერო მოტივაცია, ენთუზიაზმი, ის, იმიტომ რომ სხეულის მდგომარეობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ფულის კეთების დროს. ვისაუბრებთ ენერგიაზე, ფსიქიკაზე, სხეულის ენაზე, ერგონომიკაზე. მიზანი ის არის, რომ მეტი რამის კეთების უნარი გქონდეთ. მოგიყვებით ეს როგორ მოქმედებს, გიმაღლებს ფოკუსს, ხასიათს ასტაბილურებს. ტესტოსტერონი, ეს არის ბაზა. სეროტონინი და დოპამინი, რა განსხვავება, რა არის ჰორმონი, რა არის ნეიროტრანსმიტერი, ბიოჰაკინგის სერიებიდან როგორ უნდა გააქრო ყველანაირი ფოთვა, აი ასე. მოკლედ არგძინებია და გინდა მენტალური ენერგია. დავამახვილებ ყურადღებას იმ სამ ჰორმონზე, რაც კლავს შენს ენერგიას. როგორ დავაძალოთ ტვინს, რომ რამე დიდს მიაღწიო. ემოციური საშიშროება არის მისთვის დაყოვნება. ტვინი ნიჭის კონტექსტში. მაგ ყველაფრით შეიძლება ფულის შოვნა. პირდაპირ ცეცხლში უნდა შევარდეთ. პირდაპირ. ზედმეტად პრინციპული ადამიანი თავს იზღუდავს განვითარებისგან. სინანული არის იდიოტური გრძნობა, არსად არ წაგიყვანს. შიდა საყრდენი ის არის აბსოლუტურ ნულზე რო დაეცემი, რაღაცა რო არის, რაც მაქედან ამოგათრევს. ეს ვიდეო გამოგადგებათ ყველას, ვისაც გაწუხებთ მორიდების პრობლემა, კომუნიკაციის სკილი, რათა დაათრიგერო მათში მოტივაცია, ინტერაქტიული ლექცია, საუბრის ხელოვნება, შედეგი გაქვს ზე ადამიანის. მაგის გამო ბევრი უშვებს კლიენტს ხელიდან. უნდა აიღო თუ არა ვალი, ეფექტური კომუნიკაცია, შეთავაზება ადამიანისთვის. ვალდებულება versus აქტივი. ასე არის მოწყობილი სამყარო, სჯობს რომ ეს ცხოვრება იცხოვრო ხარისხიანად.